ეს გამოძიება იქნა შეგნებულად თუ შეუგნებლად არ ვიცი ამაზე დასკვნების გაკეთება მოგვიანებით შეგვეძლება მაგრამ გამოძიება იქნა თავის დროზე ციხში შეყვანილი არ იქნა დროულად გამოძიებული ეს საქმე ხელკვაზე ციხში შეიყვანეს პრაქტიკულად გამოძიება ძალიან რთული იყო და რთული გახდა ამ ფაქტის დროულად გამოძიება მაგრამ ჩვენ არ ჩერდებით რა თქმა უნდა ჩვენ ამას გამოვიძიებთ და არავითარ საჭიროება იმისა რომ ეს საქმე გადაიცეს პროკურატურას მე ამ საჭიროებას ვერ ხედავ